ქვეყანა დაამგვანა თუ გინდა სიმართლე. ქვეყანა სადაც ქურდობა, ყაჩაღობა, კაცის კვლა, ქვეყანა ხუთ ნაწილად დანაწევრებული. ანუ რაც ხა ჩამოთვალეთ, ის უბრალოდ ლეგიტიმური გახადა სააკაშვილმა. რა ჩამოთვალე? აი რაც ჩამოთვალეთ ეხლა. რა გახადა? რა გახადა ეს ლეგიტიმური? აი კაცის კვლა, დაყაჩაღება, ფულის არტმევა და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ქუჩიდან გადაიტანა ლეგიტიმურად სახელმწიფო დონეზე. თქვენ ვიღა ცოტა ტვინში, ცოტა ვერახართ კარგად და დაფიქრდით რა ეს ლაპარაკობთ. ხალბატონ. Ну, თქვენ ასაც სიმპათიას. თქვენ ხართ კუტუცი ბიჭი, რომელიც ზიხარდა პიჩი უარდებით უფროს ადამიანს. თქვენ ისე წახვალთ სამარცხვინო თქვენი ბიძინიანა და ამ ქვეყნიდან რომ ვერ გაგრეცხავთ თქვენ სიმძიმეს. მე არასამთავრობო ორგანიზაცია ვარ, მე არ ვარ. არავითარი არასამთავრობო თქვენ არ ხართ, კარგით რა. თქვენ ხართ შისწორკები ივანიშვილის, რომელიც არ ვიცი, სამწუხაროდ დიდი სიამოვნებით გავისნობდი მაგ უამრავი რაღაც ჩემი შეხედულებებს. თქვენ უნდა იცნობდეთ, თქვენნაირებს არ ცნობს ის თუ ისე არ ვიცი. არა, მეუბნებით რომ შისწორკა ხარო და არ ვარ ის არ ვიცნობ. შისწორკა ხარ, დიახ შისწორკა ხარ. აბსოლუტურად იმის დუდკაზე, რასაც დაგავალებეთ, იმას აკეთებ და იმას ვინ არის? ან ჩემი უფროსი ვინ არის? შეგლე დამისახელოთ. როდესაც ბრალს დებთ, ხო? როგორც მინიმუმ უნდა იყოს ეს ფული. რომელსაც თქვენ გიხდით. როგორ არის ჩემი უფროსი ფული? როცა ჩემს არასამთავრობო ორგანიზაციაში განვადებ ფული. არის არასამთავრობო ორგანიზაცია. ამერიკის ნამდვილი მეგობრები. ვინ? ამერიკის არა ემისი. დიახაც ეს სახელი შერჩეული იყო მარტო იმიტომ, ეს სახელი შერჩეული იყო მარტო იმიტომ, რომ მონოპოლია ქონდათ აღებული იმ აბსურდზე, რასაც ხალხ 9 წლის განმავლობაში ატყუებს. მოდი დაუბრუნდეთ თემას, მე ხო. ჯერთი იმდენად უზრდელი ხართ, ლაპარაკი არ დამაცადეთ. ტუტუცი ხართ, ახალგაზრდა. გეკნებათ საშუალება ხალხო. ლეილა არ გვინდა პირადი შეურაცხყოფა. მოდი გიორგი ჩემ მოვიყვანოთ კამათი. ნაცვალი და ფულს გიხდიან და